Devi scegliere il rasso. Ti fa stum rego. Mogu sam vidio, ma dobro dišit mogu da ne. Mi kada dimi sarom, pres rulate bevos. Kam vitar mi mol ne biše sahib. Čvene uli analiza da. Uzi si prezentacije si mogu tvet. Eva mi bodet, mi drugušua u dansak de gada vidode. Edvaris dogadi šestavlit. Šestavalit Davidko. Adrian mi mačnia rom. Rulate bevali rogur čemkova. Arais lokalori khasiatis. Problema da ubrolo ekses. Mara mediki bunebrivi da logikuri shedegi imarajansagi. Karemosi, romelchi tutsels mushaoba, samarta damtsav da usarkhobis sistemas. Mogichenebat khelisvebi shvidobiani tranzitsiis shemdgom, sakartvelo umnishnolovanitsi gamotsvebis tsinashe dadga. Mokhertes mzapri politikori oponierebis rejimshi qopi politikor gundebis kontrolkhvesh qopi sakhelis klubo shtoebisa da სახელმწიფო ინსტიტუტების მშვიდობიანი თანაარსებობა. რაც საერთაშორისო თანამეგობრობისა და უშუალო თქვენი საქართველოს მეგობარი ქვეყნების ელჩების პოზიტიური დარწმუნების შედეგად მეტნაკლები წარმატებით მიმდინარეობს. ალბათ დამეთანხმებით, რომ სახელმწიფო და საზოგადოებრივი უსაფრთხოების სისტემა ნებისმიერ ეფექტურად ფუნქციონირებად სახელმწიფოში ერთიან ორგანიზმს უნდა წარმოადგენოს. და თუ რაიმე მნიშვნელოვან დაზიანებს ურთულეს საარჩევნო ბატალიები და ნიერცით გამოყოლილი კონფრონტაციული რეჟიმი და სეპარაცია ეს სწორედ უსაფრთხოების სფეროა. ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია სამართალდამცავი პოლიციური და უსაფრთხოების სტრუქტურების დეპოლიტიზაციისა და კოაბიტაციის აუცილებლობაზე. 8 თებერვალს განვითარებულ მოვლენებმა ნათლად დაგვანახა თუ რა შედეგი შეიძლება მოყვეს ამ უმნიშვნელოვანეს პრინციპების დარღვევას. მოგესალმებით, რომ სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახური რომელიც ძირითადად პასუხისმგებელია ქვეყნის უმაღლესი თანამდებობის პირებს, მათ შორის პრეზიდენტის უსაფრთხოებაზე და რომელიც 1998 წელს ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის ამერიკის შეერთებული შტატების უდიდესი მატერიალური, ტექნიკური და ინტელექტუალური ინვესტიციის შედეგად ჩამოყალიბდა საქართველოში. დღემდე საქართველოს პრეზიდენტის იურისდიქციის ქვეშ მყოფი სამთავრობო სტრუქტურა წარმოადგენდა. და წლების განმავლობაში ეს სამსახური კანონის თანახმად და დამკვიდრებული ტრადიციის შესაბამისად უშუალოდ ოპერატიულ რეჟიმში ხელმძღვანელობდა უმაღლესი თანამდებობის პირების, მათ შორის პრეზიდენტის მონაწილეობით მიმდინარე ღონისძიებებს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ასეთ ღონისძიებებზე პრაქტიკულად ყოველთვის დამხმარე როლი ჰქონდა განკუთვნილი. და იგი მკაცრად ასრულებდა დასასწავლო პირთა უსაფრთხოებაზე პასუხისმგებელი სამსახურის დაკვეთას. სწორედ სახელმწიფო დაცვის სპეციალურ სამსახურს უსაზღვრავდა შინაგან საქმეთა სამინისტროს იმ ძალებს და საშუალებებს, რაც მისი აზრით საკმარისი უნდა ყოფილიყო, უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად. სამწუხაროდ, გასული წლის ოქტომბრიდან მოყოლებული, სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურმა პრაქტიკულად გაწყვიტა ინტენსიური ოპერატიული კავშირი ჩვენ სამინისტროსთან და გარკვეულ კვაზი-პრივატურ რეჟიმში დაიწყო ფუნქციონირება, რაც აბსოლუტურად მიუღებელი და უფრო მეტიც საფრთხის შემცველი ქვეყნისთვის. იმისთვის ვკაფიოდ დაგანახოთ, რა პროცესებთან ჰქონდათ საქმე 8 თებერვალს ეროვნულ ბიბლიოთეკასთან, სადაც დაგეგმილი იყო პრეზიდენტის სიტყვით გამოსვლა. როგორც წესი, არსებული პრაქტიკის თანახმად, პრეზიდენტის მონაწილეობით დაგეგმილი ღონისძიების დროს წინასწარ ხორციელდება დაცვითი ღონისძიების უზრუნველყოფა სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის მიერ და არა შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ. და მისი უშუალო ხელმძღვანელობით ხორციელდება ეს აღნიშნული ღონისძიება. დაცვის სამსახურმა ერთი დღით ადრე იცოდა, რომ 8 თებერვალს პრეზიდენტი ეროვნული ბიბლიოთეკის შენობაში მისვლას და სიტყვით გამოსვლას აპირებდა. მიუხედავად ამისა, სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურმა არ გაატარა ასეთი შემთხვევებისათვის აუცილებელი ღონისძიებები. კერძოდ, სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახური ძალოვან უწყებებთან ერთად უნდა შეემუშავებინა ერთობლივი დაცვითი ღონისძიების უზრუნველყოფის ერთჯერადი გეგმა. აგრეთვე არ განხორციელებულა წინასწარი ერთობლივი ჯგუფის მონახულების ობიექტზე გასვლა, რომლის დროსაც უნდა განსაზღვრულიყო პოლიციის სამოქმედო არეალი.
ჩინეკასაც სამეისტოს მიერ გამოსაყენებელი ძალების და საშუალებების ოდენობა. ქალაქის მერიიდან დამცავი ჯებირების გამოთხოვა. Сагмотику датвис самсахурма დღის 3 საათისთვის, ვაუზეთ, დღის 3 საათისთვის მოითხოვა საპატრულო პოლიციის მხოლოდ ერთი ეკიპაჟის და რაიონული პოლიციის თანამშრომლების ადგილზე გამოცხადება. Ადგილზე მისულმა პოლიციამ იმოქმედა სიტუაციური რეაგირების რეჟიმში. ამას გარდა ჩვენ ჰქონდა ინფორმაცია, ბუნებრივია, რომ იგეგმებოდა აღნიშნული ღონისძიება და სწორედ ჩემი დავალების, ჩემი ბრძანების თანახმად, ნაცვლად ერთი ეკიპაჟისა ადგილზე მობილიზებული იქნა საპატრულო პოლიციის 55 ეკიპაჟი. Ასევე ცენტრალური კრიმინალური პოლიციის და ქალაქის მთავარი სამმართველოს თანამშრომლები.